ეტაპებს, საქართველოს ჩემპიონატის ეტაპებს და რა თქმა უნდა საერთაშორისო დონის შეჯიბრებებს. ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ თელავში კვლავ განახდება შემოსვლა სპორტსმენების, რომლებსაც მოყვებია, რა თქმა უნდა, გულშემატკივრები, ეს უფრო განავითარებს ადგილობრივ ბიზნესებს, მოგახსენებთ, თელავში მრავლად არის სასტუმროები, გესთაუზები და კვების ობიექტები და ჩვენი ჩატარებული ღონისძიებების საფუძველზე მეტი ტურისტი შემოვაკალავში, რაც უფრო განავითარებს ჩვენს გარდაქმნებით. Dar doar noi suntem și pitcă. Mă interesează să văd asta, dar nu știu, rândesc, sunt contrari, sau ceva, nu știu, sunt contrari, dar tu m-a domnit să văd. Și mi-a mă uitat, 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 și გომისება ჩასვა შემდგომი წლის კალენდარში. ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ მოაწყოს ინვესტორებს. იქნება გამოყოფილი ბიუჯეტი. ასევე არიან ინვესტორები, რომლებიც ძალიან დაინტერესებულები არიან, რომ განვითარდეს ეს სპორტის სახეობა თელავში. სპორტის სახეობას საკმაოდ რაღაცნაირობა აქვს.
Hello, madam. Uite, dar da, ești ძალიან კარგი ადამიანია. Am stadionul să se întâmple. Stadionul e posto. Privatul, motodrom. Zura se ciușuri să ne rolaze ca o pecătă de zura, dar pe zura n-am văzut cum s-a făcut. Și aici, la Bamura, zura, megubare, e po, nu e tot sahelubiti tasit, rogur zura si, a se ve. Este cu o situație interesantă. Ei, e cu o megubare, motociclisti, როგორც რა თქმა უნდა ზურა სახელობის თასი ასევე შეიძლება იმ ჩვენი მეგობრების თასებით და ტურნირებით ჩავატაროთ, რომლებიც ახლა ჩვენს გვერდით აღარ არიან და ნამდვილად იმსახურებენ მის სახელობის ჩემპიონატების ჩატარებას. რა თქმა უნდა ჩვენ კლუბში ამაზე დასაუბრები გვაქვს და განხილული. მადლობა ინიციატივისთვის. მას მნიშვნელოვანი ალბათ ისიც არის თქვენს კოლეგებო რომ პრაქტიკულად აი ამ ექსპერიმენტად ეს მოტოსპორტი არის ექსტრემი და დავინაბოლოთ ემოცია რა. რასაც სამწუხაროდ შეიძლება ცუდი შეფერილი მოყვება და ალბათ დაკურთულად კარგი ისიც იქნება რომ აი ამ ემოციების მოძღოლება აი ეს ადრენალინი გამოიყოფა იქ სპეციალურად მოწყობილ ტრეკზე და ეს კიდევ ძალიან ძველი სიტუაციისაც გადაგვიჩი თუმცა შეიძლება ის ემოციები იქ გამოხარო ვინ არის ნაბეგი